აჭარის პოლიციის მთავარმა სამმართველომ ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ოფისის სამი აქტივისტის წინააღმდეგ ადმინისტრაციული საქმის წარმოება დაიწყო. საუბარია ლევან ვარშალომიძის ჩამოსვლის დღეს სარფში მომხდარ ინციდენტზე. ინციდენტის დროს ნაციონალური მოძრაობის წევრები ქენან, კახიძე, ბაქარ, ბარამიძე და ზაზატარიელიძე მოქალაქე მერაბ ღოღობერიძეს დაუპირისპირდნენ, რომელმაც თურქეთის მხრიდან შემოსულ ლევან ვარშალომიძეს ფეხსაცმელი ესროლა და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. თანაპარტიელთა მიმართ ადმინისტრაციული სამართალწარმოების დაწყების აჭარის მთავარ სამმართველოსთან შეკრებილი ნაციონალური მოძრაობის წევრები აპროტესტებდნენ. მათი თქმით, დაკითხვაზე მყოფი აქტივისტების მხრიდან რაიმე სახის გადაცდომას ადგილი არ ჰქონია და ინციდენტი მართველი გუნდის მიერ დაგეგმილი პროვოკაცია იყო. დაკითხვის შემდეგ სამმართველოს შენობიდან სამივე პიროვნება გაუშვეს. უახლოეს მომავალში საქმეს სასამართლო განიხილავს. ჩვენი მხრიდან არანაირ სამართალდამღვევას არ ქონია ადგილი, პირიქით მშვიდობიანად მოსულები ვიყავით და დასახვედრად ვიყავით ლევან ვარშალომიძესთან, თუმცა პროვოკაცია იყო სხვა მხრიდან, ამიტომ იმის მაგივრად რომ ის მხარე დაებარებინა, დაიბარეს ჩვენი აქტივისტები სამი პიროვნება, რომლებიც ხო სასამართლოში გადაყავთ.